ხატვარს ერთი სიცოცხლის დრო, როგორი ხანგრძლივიც არ უნდა იყოს, იგი არ ყოფნის თავისი შესაძლებლობების ამოსაწურად. არ ვიცი, რამდენი სიცოცხლე დამჭირდებოდა ამისთვის და არც მინდა ვიცოდე, რადგან მეორე სიცოცხლეს ამ ქვეყნად ღმერთი არავის უბოძებს. რადიშ თორდია. გოგონები კლასობანას თამაშობენ. იქვია პატარა ბიჭუნაც, რომელსაც ნანახი მოგვიანებით აგურის ნატეხით ოდა სახლის კედელზე გადააქვს. კომპოზიციამ დედა გააბრაზა, პატარას მამა გამოესარჩლა. ასე შემორჩა აბაშაში მომავალი მხატვრის პირველი ესკიზი ბაბუის ნაგებოდა სახლს. პართენ თორდია გამორჩეულად მკაცრი და კეთილი კაცი ყოფილა. შვილიშვილის მეხსიერებას მრავალი კადრი შემორჩა. სიფრიფანა ყვავილით ხელში გარინდული მოხუცის ნახვით გამოწვეული ემოცია 25 წლის მანძილზე ეძებდა ფერთა ზუსტ შეხამებას. მანამდე იყო დიდი გზა. დროთა განმავლობაში აგურის ნატეხი ფანქარმა ჩაანაცვლა. თანდათან გაირკვა, რომ ხატვა მისთვის მხოლოდ გატაცება არ ყოფილა. 14 წლის იყო, როცა შეიტყო, რომ იაკობ ნიკოლაძის სახელობის სამხატვრო სასწავლებელი 7 წლით დამთავრებულთათვის მიღებას აცხადებდა. სწავლის თბილისში გაგრძელების სურვილი მშობლებს გაუმხილა. მხარი მხოლოდ მამამ დაუჭირა. სერიოზულად, როგორც კაცი ზემელაბარაგა, რომ დროებითი გადაცება ხო არა? აა, უთხარი. გინდაო, უთხარი მენდა. მომზადე მაშინა წაიგვანო, მითხარი. შემდეგ იყო სამხატვრო აკადემია, სადაც ფერწერას ცნობილი მხატვრების, სერგო ქობულაძის, ვალერიან შერპილოვის, ვასილ შუხაევისა და უჩა ჯაფარიძის ხელმძღვანელობით ეუფლებოდა. პირველი ესკიზები ფერების ორიგინალურმა შეხამებამ და გამოცდილებით ნაკარნახებმა ემოციებმა შეავსეს. ფერწერა ფერის ხელოვნებაა, სადაც ფერი მთელი თავისი დიდებულებით განსაზღვრავს ხელოვნების არსს, ისევე როგორც სიტყვა პოეზიაში, ბგერა მუსიკაში, ფორმა ქანდაკებაში და ხაზი გრაფიკაში. რადიშ თორდია. წარმოიდგინეთ თქვენ, რომ არ არსებობდა სფერი საერთოდ. არ არსებობდა სფერი და იყოს ყველაფერი შავ-თეთრი. ესე იგი ფერი არ იყოს და არის ტონალობა. მარტო ფერის ჰარმონიით თუ დისჰარმონიით ფერით შემდეგ გამოსე განწყობილება. თავად ფერმწერს განწყობას მუსიკა უქმნის. რა ვქნა, მუსიკის გარეშე ვერ ვმუშაობ. ასე ვარ მიჩეული ახალგაზრდობიდან. ჩემი აზრით, თუ ქორეოგრაფიას არ ჩავთვლით, მუსიკას ყველაზე ორგანულად ფერწერა ერწყმის, რადგან მათი ერთობლიობა რაღაც სხვაგვარ ჰარმონიას ქმნის. რადიშ თორდია. რა არის აი მუსიკა, რომელიც შეგძრავს? იქ ჰანგებია, ხო? ბგერებია იქ. ეს ბგერების ჰარმონია, ან დისჰარმონია, მაგრამ მე ვამბობ, რომ ამ დისჰარმონიაში არის უფრო მეტი ჰარმონია. ასევეა ფერებიც. ასე იქნებოდა ცხოვრების ექსპოზიცია, ნათელი და მუქი ფერებით, ჰარმონიული და დისჰარმონიული ბგერებით. ბედნიერებაა, როდესაც ჯანმრთელად ხარ. გარშემო ყველა ახლობელი კარგადაა, ქვეყანაც მშვიდადაა. სახელოსნოში ზიხარ, ტილო, საღებავები, ფუნჯები, ყველაფერი ბევრი გაქვს, არ გცივა, ხელს არავინ გიშლის, საყვარელი მუსიკა ჩაგესმის და ფერწერაში მუშაობ შენთვის. რადიშ თორდია.
ვივალდი მიყვარს ძალიან და განსაკუთრებით წლის 4 დრო. რაღაც ჩამისახა ეს, რომ მე წარმომიდგინა ეს ფერებში და ფორმებიც. Ай ძალიან აქტიურია მუსიკა. Паганинс, აქ ერთი ესეთი ნაწარმოები, მარადიული მოძრაობა. Ну რაღაცა ესეთი, აი თითქოს ტრიალია ერთ ადგილზე, რაღაც თლიანი აი ცხოვრება თითქოს რაღაცა იმის გარშემო, აი მზის გარშემო როგორ ზედამიწა ტრიალებს, სულ ერთნაირად ტრიალებს, არა რაღაც მოძრაობა ესე. Ам თითქოს ერთნაირ მონოტონურ ამ ემაში არის რაღაცა განსხვავები არის ალბათ. იმიტომ რომ ერთნაირი არაფერი არ არსებობს სამყაროში, არაფერი. რამდენი ადამიანი იყო, რამდენი ადამიანი არის და რამდენი ადამიანი იქნება. ყველა განსხვავდება ერთმანეთისაგან. აი ეს არის მრავალფეროვნება და მე ამ მუსიკამ მე აი შემაქმნებია აი სურათი ესკიზი, რომელსაც დავარქვი ბურთის თამაში. ამბობს, რომ მხოლოდ ჭეშმარიტ ხელოვანს ძალუც ფერების აჟღერება და მუსიკალური ჰანგების ფერწერულ ტილოდ გარდასახვა. იყო ერთი გენიალური მუსიკოსი, მთელ სოფლიოში ცნობილი რიხტერი, რომელიც თბილისს ხშირად სტუმრობდა. მეგობრობდა ელენე ახვლედიანთან, ქეთო მაღალაშვილთან და ჩამოდიოდა ხოლმე ელენესთან სახელოსანში უკრავდა. უცებ ჩამოიტანა თავისი ნამუშევრები ფერწერა პასტელში და გამოფინა ელენე ახვლედიანთან ნახეს. Ну აი მე თვითონ როგორც ქონდა ერიხტერი წარმოდგენილი და სევდიანი ლირიული აი ესეთი ფერწერა იყო. აი ეს იყო რიხტერი. Имас როგორიც რიხტერის პორტრეტს შედანდ. ვიცებ ხატრები დილიდან საღამომდე რომ იკეტებიან და კარს არავის უღებენ. ეს სწორი გზა, რადგან ხატრობა ფრაგმენტული პროცესი არ არის. რადიშ თორტია. ერთი ფერის არ არის სიყვარული, რაც არ უნდა კარგი ფერის იყოს. აი მრავალ ფერია, იმიტომ რომ სიყვარულსაც აქ თავისი ნიუანსები ხან დაგუნავს, ხან ან გაგახარებს, სხვადასხვა ის და ალბათ აი ფერიც მასე იცვლება. კონკრეტული ფერი ალბათ არ არის, მაგრამ თლიანი კოლორიტი აი ეს ამ თავი 80-იან წლებში პერსონალური გამოფენით მოსკოვში სტუმრა. დამთვალიერებელთა ყურადღება წარმოდგენილ ექსპოზიციაში ქალთა სიმრავლემ მიიქცია.
კორესპონდენტონ კითხა. და ესე სპონტანურად მეც ისე უცებო ვუთხარი. რატო ამდენ ქალიო რომ მითხრა უბრალოდ ესეთი კითხვა დამის რატო ისო ქალები ეს მე ვუთხარი. ქალზე უკეთეს ხმერც ჯერჯერობით არაფერი არ შეუქმნია მეთქი. თუ რამაც შეხვნის უკეთეს მე იმის ხატვაზე გადავალ. ისევ ჩართული მაქვს რადიო. ისმის ბეთჰოვენის პრომეთეს ქმნილებანი. გარეთ კი ნაცრის ფრად ცრის. ამინდით და მუსიკით ერთი მთლიანი სევდიანი განწყობილება იქმნება. ცდილობ ეს განწყობა ტილოზე ფერებით შეიქმნას. რადი შთორდია.